აი გამარჯობა და დილამშვიდობის ყველას, ვინც რუსთავი ორზე უყურებს Forbes-ის კვირას და ბოლო 4 თვეა მარტიდან მოყოლებული თვალყურს ადევნებს BMG-ს კიდევ ერთ საავტორო პროექტს ამ არხზე. მე გიორგი ისაკაძე ვარ, Forbes-ის მთავარი რედაქტორი და საჭიროდ მივიჩნევ დამატებითი განმარტებები გავაკეთო ჩვენს ტელეპროექტთან დაკავშირებით ამ არხზე და ფორმატზე საქმიანი ურთიერთობისა ტელეკომპანია რუსთავი ორთან, რომელსაც კიდევ ერთხელ წარმატებებს უსურვებ არაჩვეულებრივ გუნდთან და ადამიანებთან ერთად, რომლებიც ერთ-ერთი გამორჩეული სატელევიზიო პროდუქტებს ქმნიან მთლიანად რეგიონის მედია ბაზარზე. ცალკე მადლიერება რუსთავი ორის მენეჯმენტს, მის ყოფილ გენერალურ დირექტორს ნიკა გვარამიას, რომ BMG-ს მისცა საშუალება გაეფართოვებინა თავისი პროდუქტებით ბიზნესზე და ეკონომიკაზე გადაცემები, რომელიც ჩემი მოგძალებული აზრით ეგზომ სჭირდება ამ ქვეყანას, რომელიც ყველაფერი ან შეიძლება არაფერიც საქმიანის გარდა. მაშასე, ბიზნეს მედია საქართველოს დამოუკიდებელი კომპანიაა, იურიდიული პირი, რომელიც სხვადასხვა კონტრაქტების საფუძველზე მუშაობს სხვადასხვა ტელეკომპანიებთან და სააგენტოებთან და ინტერესებულ პირებთან, ვისაც ჩვენ ვაწყვით ჩვენს ანალიზს ვიდეო ციფრულ და ნებისმიერი მაღალი ხარისხის და სხვადასხვა შინაარსის პროდუქტებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე, და ეს ხდება საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ ჩვენს რეგიონში. დიახ, თქვენ გვნახავთ ჩვენ ყოველდილით შუა დღეს და საღამოს და პირველზე ანალოგიურ ფორმატში გვნახავთ სხვა არხებზე, როგორც ერთ-ერთი ჩვენი საავტორო პროდუქტიდან გადის ამ წუთშიც რუსთავი ორზე, ასევე კონკრეტული კონტრაქტის და პირობების სანაცვლოდ. პირობები აქ არის მარტივი, ეს არის პარტნიორობა და შემოსავლის გაზიარება იმ კომერციულ პროდუქტებზე, რომელიც სწრაფად გახდა მოთხოვნადი ქართულ და შესაბამისად აქ ბაზირებულ საერთაშორისო ბიზნესის მიერ. ეს კონტრაქტი ცხადი არის ვადიანი და მე მოხარული ვარ, რომ მიმდინარე სატელევიზიო სეზონის ბოლოს, ანუ 4 აგვისტოს ჩათვლით, ამ არხიდანაც მექნება საშუალება გაგიზიაროთ ჩვენი ანალიტიკა, მოსაზრებები ქვეყნის ეკონომიკაში და ბიზნესში მიმდინარე ამბებთან დაკავშირებით, და შემდგომ ცხადია BMG გააგრძელებს თავისი პროდუქტების და მათ შორის სატელევიზიო საავტორო გადაცემების დისტრიბუციას სხვა არხებზეც, და აქ მიუხედავად სარეკლამო ბაზარზე არსებული რთული ვითარებისა, რომელიც დიდი ალბათობით მხოლოდ წლის ბოლოს გადალაგდება, არჩევანი მაინც არის და არის საკმაოდ დიდი. BMG დაასრულებს Forbes-ის კვირას რუსთავი ორზე ამ სეზონზე 4 აგვისტოს და ამის შემდეგ ჩვენ სექტემბერში ეთერით წარმოადგენთ ჩვენი დაფარვის განახლებულ ბადეს ახალ პროდუქტებთან და ტელეპროექტებთან, ვებგვერდის და ციფრული სერვისების განახლებულ საშუალებებთან ერთად იმ სიახლეებს თუ სად და როგორ მოუწყებლებს ჩვენი 2000-ზე მეტი მედია პროდუქტი, რომლითაც დღეს მოცულია ქართული სატელევიზიო სივრცე, და ხვალ აუცილებლად გავწდებით რეგიონალური დაფარვის საშუალებას გვექნება. მოკლედ 4 აგვისტომდე ყველა მუცქირეთ Forbes-ის კვირას რუსთავი ორზე, ცხადია იმ კონტრაქტის შესაბამისად, რომელიც BMG-ს აქვს ამ ტელეკომპანიასთან, და სასექტემბროდ კი დაეღლოდეთ სიახლეებს ჩვენგან, მათ შორის ამ ფორმატზეც. კიდევ ერთხელ მადლიერება ჩემი რუსთავი ორის გუნდს და მენეჯმენტს, საეთერო სტუდიის ტექნიკური საგრიმიოროს, ნებისმიერს შემოქმედებით გოლისა, ვინც დაგვანახეს ნამდვილი პარტნიორობა და მოყოლებული 10 მარტიდან დაგვეხმარნენ BMG-ს და Forbes-ის კიდევ ერთი პროდუქტის წარმატებული დამკვიდრებისთვის. ცხადია, Forbes კვირა გიორგი ისაკაძესთან ერთად აუცილებლად იქნება მედია სივრცეში და სექტემბრიდან მაუწყებლობა განახლდება ბევრ სხვა სიახლესთან და პროდუქტებთან ერთად. კარგი, ახლა საქმე რუსთავი ორზე იმდენი ითქვა და მომავალშიც იმდენი სასაუბრო იქნება, რომ ჩემი მოგძალებული აზრით შემოვიფარგლები, რომელიც არ ეხება სტრასბურგის გადაწყვეტილებას, არამედ საუბარია ქართული სასამართლოს გადაწყვეტილებაზე, რომელიც პრეცედენტული ხასიათის მიღების შემთხვევაში და ასეც არის, სრულიად ცვლის იმ პრაქტიკას, რაც ქონებრივ დავებში აქამდე იყო დამკვიდრებული, აჩენს დამატებით შესაძლო საფრთხეებს საკუთრებასთან მიმართებაში. საუბარია საკმაოდ ბუნდოვან განმარტებაზე, რაც სასამართლომ შემოიღო იმის დასამტკიცებლად, რომ წილების გასხვისება იძულების წესით მოხდა. იძულების ისეთი განმარტების პირობებში მსგავს ქონებრივ დავებში ობიექტური ჭეშმარიტების დადგენა საკმაოდ გართულდება, ესეც ჩემი პირადი მოსაზრებაა. დიახ, რუსთავი ორთან დაკავშირებული მიღებული გადაწყვეტილება, საუბარია ტელეკომპანიაზე, რომლის აქციონერთა სტრუქტურა 20-ჯერ მეტად გამოიცვალა, მეპატრონეები სასამართლოს გადაწყვეტილებას გულისხმობ, ქართული სასამართლოს გადაწყვეტილებას, საკმაოდ მძიმე კვალს დააჩნევს საკუთრების თემებს და მის ირგვლივ განხილვებს ამ ქვეყანაში. ეს გადაწყვეტილება პრეცედენტულობის შემთხვევაში, როგორც გითხარით, იქნება ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ფაქტი, რომელიც გადააზრებინებს ინვესტორს ხშირად აქ შემოსვლას და ეს აუცილებლად ფოვებს ასახვას მათ შორის ადგილობრივ ინვესტორებზე და ბუნებრივ იმ უფლებებზე. მე
მინდა რომ ეს ყველაფერი ედიტორიალის ეს ნაწილი დარჩეს იმ ციფრულ ისტორიას, როდესაც აი ესეთი შემთხვევებისას დამატებით რწმუნებებს მიიღებთ ამ სიტყვების ან ეჭვების სისტემაში. Მოდი გადავხედოთ რა ხდება საქართველოს ეკონომიკაში, მიუხედავად იმისა რომ სტრასბურგის გადაწყვეტილებით რუსთავიორი დაუკანონდა ბიზნესმენ ქიბარ ხალვაშს და მის კომპანია პანორამას ლარის კურსის გამყარებაზე ვერც ამ და ვერც ქართულ ოცნებასთან დაკავშირებულმა სხვა გადაწყვეტილებებმა ვერ ხპოვა ასახვა. ლარის გაუფასურება სამწუხაროდ გაგრძელდა, რაც სრულიად ლოგიკურია იმ ვითარებიდან გამომდინარე, რომელიც წლის დასაწყისიდან შეიქმნა, რაც ცალსახად ისახება ინვესტიციების კატასტროფულ ნაკლებობაზე უცხოეთიდან და ადგილობრივი ინვესტორების სრულ ნიჰილიზმზე, რასაც ხელი შეუწყო ასევე საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებებმა მსხვილ ადგილობრივი ინვესტორებისათვის ერთ-ერთი ჯგუფისთვის მოკლედ საჯარო ეგზეკუცია მოეწყო და პროკურატურის და მასზე დაქვემდებარებული რეგულატორების საშუალებით დაედანაშაულებინა ლამის ჯონ კენედის მკვლელობაში და ეს ხდებოდა იანვრის დასაწყისში მიმდინარე წლისა. ასეთი დამკვრელური წლის დასაწყისი ფაქტიურად არანაკლები გაზაფხულით და უფრო ცხელი ზაფხულით გაგრძელდა პროტოკოლურად გაჯიუტებული ქართული ოცნება არ იღებს არც ერთ შენიშვნას და ყველაფერს ბოლო 16 წლის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობას აბრალებს. ამ 16 წლიდან ბოლო 7 წელია სრული და უპირობო ძალაუფლება ცალსახად ქართული ოცნების ხელშია, თუმცა ეს არ უშლით მათ ხელს, რომ გააგრძელონ საკუთარ ფეხებში სროლა. ან ანგნებავთ, შეიძლება ეს უფრო ესალბუნებათ, მაინც ჩრდილოური პასაჟია ფოცხზე ფეხის დაბიჯება. მაიში ლარმა ანტირეკორდი მოხსნა და მიუხედავად სიმძიმეებისა, ინფლაციის ზომიერი ზრდისა, ეკონომიკის ზრდის ჩვეულად მაჩანჩალური გაგრძელებისა, არაფერი მოასწავებდა პროქართული მართველი ძალისთვის ჟამს უბედურებისა, რასაც რუსეთის დუმის მორიგი დელეგაციის სტუმრობა მოხვა რამდენიმე მის წარმომადგენელთან ერთად, რომელთაგან ერთ-ერთმა პროტოკოლურად საჯდომის არასწორი, მაგრამ პროქართულ სავარძელში განთავსების გამო საკმაოდ ძვირი დაუჯდა მართველ ძალას და ამის ფასს პროქართული ოცნება იხდის და მომავალშიც გადაიხდის. ცხადია, კიდევ გადაიხდის, რადგან მათი რეაგირება გავრილოვის პროტოკოლურ გადაცნობებზე იყო სრულიად დაგვიანებული, შემდგომ არაადეკვატური და ამის შემდგომ იყო არაპროპორციულიც. გავრილოვის ვიზიტს და ღამეს მოყვა რუსული ტურისტული ემბარგო და პოლიტიკური განცხადებები, რომელმაც ასევე დააზარალა ჩვენი სოფლის მეურნეობის ბევრი მიმართულება, ყველაზე მეტი საფრთხე მაინც გარდა გაცხადებული ემბარგოს შექმნა ქართულ ღვინოს და ამაზე სულ რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ ჩვენს სტუმრებთან, პროფესიონალ მეღვინეებთან ერთად, რომელთა აზრით ჩემთვის ძალიან